20 ლარი ძალიან მაგარია. თან იაფიცაა. და შემდეგ კიდე ეგ შეიძლება გქონდეთ და მთელი 10 წლის განმავლობაში არ გამოიყენოს ბავშვმა რა ის ღილაკი. მაგრამ ბავშვი დაცულად იქნება. არა, ხო, ღმერთმა დაიფაროს, რომ რაღაცა ეგ ღილაკი დაწერა დაჭიდეს, მაგრამ თუ დაჭიდა, ხო დაჭიდა. პირველი მაინც უფასოა. მეორე, უკვე თუ მეორეც გამოიძახეთ. 55 ლარი ეგრევა და ის ფულიც იმიტომ არის, რომ ტყუილა ბავშვმა არ აწვალოს რა. ბავშვი დააწვა, მშობელს უკავშირდებიან, ეუბნებიან, წავიდეთ კი ბატონო. ანუ 20 ლარს იხდით, 55 ლარის მომსახურეობა ეგრევე უფასოთა გაქვთ. შეგიძლიათ როცა გინდა მაშინ გამოიყენოთ. ნუ ბავშვმა რა ყველა უარეჯი. სამაგეროთ. აი რა, ეხლა აქ ვზივართ იმაში, რა ქვია, ფარნაოზის სკვერში და იმდენი უცხოელია, რომ ღმერთს მაინც ადრე უბნები იყო, ეხლა რა ვიცი, აბა, აღარც უბანი დარჩა, აღარც არაფერი. იმოდენა უცხო ტომელები დადიან და რაღაცები და უცხო ხალხი, რომ რაღაცაც რომ მოხდეს ღმერთმა დაიფაროს, მიდი და ზდიე. და ამათ შეუძლიათ რომ პირდაპირ მოვიდნენ და ის სიტუაცია განმოხტონ, თუ რამე უჭის ბავშვს რა. ბატონო, ჩვენ ქონია ეს სიტუაცია რომ გაგჭირვებია. დახმარება ჯერ არა. არა. ო? შეიძლება საერთოდ არ დაჭიდეს, მაგრამ გული წყნარად გექნებათ რა. ღმერთმა დაიფაროს, დაჭიდა ბავშვს. თუ მქონია მომიგوارებია, მაგრამ ძალიან სერიოზული არა. არა, მოგიგვარებენ შეიძლება შენ ხელებზე ჩხუბიან რაღაცა? აი, ჩხუბი საერთოდ არ არის კაი აზრი რა. ვიცი. ხო და არა, ნუ ეხლა არ ვიცი რა მნიშვნელობა. თან ამას არ აქვს მნიშვნელობა, დღე იქნება, ღამე იქნება თუ 24 საათიანია, როგორც კი ამ ღილაკს ბავშვი დააწვება, ზოგი მოსამზადებლად დადის და 6 საათზე ღამდება უკვე ზამთარია რა. ღამე გამოდის ბავშვი და ბავშვს ვეძახი არასრულწლოვან დელამდე რა, 16 წლამდეა. 14-13,